ზაფხული დასრულდა, დასრულდა არდადეგებიც. წელიწადის ამ დროს საშემოდგომო ციებცხელების ეპიცენტრში, როგორც წესი, ბავშვები და მშობლები არიან. სასკოლო სამზადისი რამდენიმე კვირის წინ დაიწყო და უკვე სრულდება. თუმცა ჯერ კიდევ ხალხმრავლობაა ყველა დახლთან, სადაც სასკოლო ნივთები და ტანსაცმელი იყიდება. მარტივი შესამჩნევია, რომ საყიდლებზე გამოსული მშობლების უმეტესობა თანხის დაზოგვას შედარებით იაფასიანი ნივთების ყიდვით ცდილობს. გვეუბნებიან, რომ გასულ წელთან შედარებით ყველაფრის ღირებულება თითქმის იდენტურია, რადგან ფასის მაჩვენებელი წინა წელსაც მაღალი იყო. ფასები ახლა ახლებში არ გამივლია, სიმართლე გითხრა, მეორადებში გავიარე, იმიტომ არ იყო იმდენი საშუალება. ფასები გააჩნია ახლა, რა ვიცი, 15 ლარი მივეცი, აგერ მეორადი ჯინსი უყიდე, 10 ლარი მივეცი ბასანუშკი და ახლებიში ვერ შევძელი, ახლებიც მინდოდა, მარა 40-50 ლარი ღირდა საროჭკები, ბასანუშკებიც ასე ამ ფასად, 50 ლარი ნაკლებ არაფერი არ არის. რო უყიდე რვეულები და პასტები, რაც აუცილებელია და ჩაცმით ახლა ერთი რო არ შესცივდეთ თუ არა. ძირითადად მეორადებში უფრო და ახლებიც თითო ხელი უყიდეთ, იმიტომ რომ მაინც პირველი დღეა და ახლები საჭიროა მაინც. რვეულები, პასტები ესენი ძალიან ძვირია და ვცდილობთ რომ შეღავათიან ფასებში ვიყიდოთ ყველაფერი. გაზრდილია ფასები? კი, საკმაოდ, კი. იმიტომ რომ აი პატარა ბავშვის ფეხსაცმელი 50-60 ლარი კიდე ზევით, ეს ჩვენ საშუალო ფენის ხალხი ცოტა იეფიანს ვეძებ და ისე ძალიან ძვირია ყველაფერი. კი. რა ვქნათ, სკოლისთვის ხომ მაინც დავიყიდოთ და სხვა რა გზა გვაქვს? რა ვიცი, გააჩნია ის როგორ, ვინ როგორ ცხოვრობს, ვის როგორი შემოსავალი აქვს. ახლა მე მაგათ ნისიაზე უყიდე ჩემ შვილებს. არაფერი, არაფერი. აი ახლა მივდივარ პირველად. ვერ მოვიცალე და ახლა ვცდილობ რომ რაღაცებს შევიწინოთ. რა ვიცი, ამისთანა ფასები როგორ შარშანე ყო, ამისთანა ახაც არის. ჯერ დეცკეთ, ახლა მე ვიდა ხაზის საქონში და ახლა კიდე ვლობ. დიახ, შევიძინეთ, პირველ რიგში ვულოცავ ყველა სასწავლო წლის დაწყებას, წარმატებულ სასწავლო წელს ვუსურებთ. შევიძინეთ ნაწილობრივ, ნაწილს მომავალში შევიძენთ. ფასებს რაც შეიძლება? ნორმალური, როგორც წინა წლებთან იყო შედარებით, ნორმალური ფასები, რა ვიცი, ახლა თავარი არის სახელმძღვანელო შეუძინო ბავშვ და სხვა დანარჩენი შემდგომ. ბავშვთა ტანსაცმლის სექციის გამყიდველი ამბობს, რომ მეტი ხელმისაწვდომობის მიზნით ცდილობს ხელი შეუწყოს მშობლებს და თანხების ეტაპობრივად გადახდის საშუალება მისცეს. ემატება, ჩვენც გვიმატებენ თავისთავად და ასე. ცდილობთ რომ შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ცდილობთ რომ იეფად გავყიდოთ. როგორც შეგვიძლია ისე. კი, რა თქმა უნდა, აბა რა ნისიათ. ნისიათ ბევრს ვცე მაგალითად, უფრო მეტად ნისიათ ეყიდება. რა თქმა უნდა, მე ნაწილი-ნაწილი ხთიან ასე ურჩევნიათ. საქართველოში ახალ სასწავლო წელს მოქმედი 2099 საჯარო სკოლა 15 სექტემბერს დაიწყებს.